ამერიკის ერთებულმა შტატებმა ნიღაბი პრინციპში დიდი ხანია ჩამოიხსნა მაგრამ კელი დეგნანის გუშინდელმა განცხადებამ ნათლად ცხადყო რომ რევოლუციური კომიტეტები იქნება შულავერის კომიტეტები და ეს არ არის რაღაცა გარკვეული ჩემი პოზიცია და ჩემი რაღაცა სუბიექტური მოსაზრება ეს არის პოზიცია რომელიც გაახმოვანა ამერიკის შეერთებული შტატების დელჩმა კელი დეგდანმა რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ აი მის სამ განცხადებას ვიფოსო телемаყური განცხადება ელჩმა გუშინ მოსამართლთა შსს სახალხო ზედა კომისიის შექმნ საკითხზე კომენტარებისას გააკეთა კელი დეგდანის განმარტებით 13 და 1ი ყოფილი მოსამართლის სანქცირებას წინ უძღოდა საკითხის შესწავლა და არსებობდა შეთანხმების გადაწყვეტების საფუძველი The United States always encourages アメリカის შეერთებული შტატები ყოველთვის წაახალისებს ყველა პოლიტიკურ პარტიას საქართველოში მივიდნენ პარლამენტში და უზრუნველყონ ნიშნულობან საკითხზე მუშაობა საკანონმდებლო ორგანოში. თუმცა ამისთვის არის შექმნილი ეს ინსტიტუცია, ასე რომ, თსასარგებლო არასდროს არ არის, როდესაც პარტიები ბოიკოტს უცხადებენ საპარლამენტო სესიებს. ამ შემთხვევაში, როგორც არაერთხო თქვით, ეს არის შესაძლებლობა საქართველოს ხელისუფლებისთვის გამოიძიოს კორუფციის შესახე ბრალდებების სამართლო სისტემაში. რაც ფართოთი ყო ცნობილი წლების განმავლობაში მთა ძალიან შეხადათ თქვაიკიდან გამომდინარე რომ ძალიან ბეურმა გააკეთა განცხადება თითქოს ჩვენ არ ვართ კარგად ინფორმირებულები არაბეთөр შეცდომას ადგილი არ აქვს ამერიკის შეერთებული შტატები აბსოლუტურად დარწმუნებულია იმაში რაც დაედო საფუძვლად ამ 4 ინდივიდისთვის სანქციების დაწესებას რაც გულისხმობს მარ ჩარტულობას კორუფციულ აქტივობაში რა სიცხე ის escal ესე იგი ჩვენო ყველა პარტიას დავაფინანსებთო, ვინცო პარლამენტში მოვაო, ახალი რაღაცა საინტერესო თინადდები. ეხლა ჩვენ ვიცით რომ ვის რომელი პოლიტიკურ ძალებსი აკეთებს აქცენტს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის ის მათი დასაყრდენი ძალები და ეს არის კოსმოპოლიტები, გლობალისტები, სოდომისტები და სხვათა შორის იმ დეკლარაციას, ნობილ დეკლარაციას რომელსაც ხელი მოაწერეს. ყველა ის პარტია არის მათი კონტროლის ქვეშ და გამოდის რომ ეს კალბატონი, რომელიც სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკურ რეალობაში არის წარმოძგები, თითქოს კელიძეგძნარი რაღაცა এনჯოუს ხელმძღვანელი იყოს და რაღაც ინდივიდი იყოს, ეს ხალხი წარმოადგენს ამერიკის შეერთებულ შტატებს და, როდესაც ვიღაცები საუბრობენ კრიტიკულად მასზე, გაიხსენენ, რომ კელიძეგძნარი ერთ სიტყვას, ერთ დაბოლოებას დაამთავრებს ეს შეთახმებული თوارარი ცეთსახტა თუ ჩვენ გვეუნებიან ეხლა ამერიკელები რომ კიდე უფრო მეტ ფულს გამოვყოთ იმაზე რომ რაღაც ძალები კიდე გამოჩნდნენ და ესე იგი ის ძალები რომლებიც ჩვენ დირექტივებში ასრულებენ ჩვენ მათ ფულს გამოვყოთ ეს არის დედააზრი მათი განცხადებისა რა ვინ გეკითხება თქვენ ვინმეც დახმარებას თქვენ ქართულ ხალხს დაეხმარეთ საწარმოების შექმნაში ქართულ ხალხს დაეხმარეთ იმაში რომ ის სამუშაო ადგილები რომელიც დღეს არიქნება იმიტომ რომ გასაღების პრობლემაა ქართული პროდუქციის, იმიტომ რომ თქვენ ამერიკულ ბაზარზე არ უშვებთ ქართულ ციტრუსს, არ უშვებთ იმ ნედლეულს რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ და აქა პულპება, გორელ, გურჯაანელ, თელაველ გレხს, ის ატამი ვაშლი, ხო შეგიძლიათ წაიღოთ ეს პროდუქცია და ამერიკულ ბაზარზე გაიტანოთ. ხო შეგიძლიათ ეს ღვინო და ის მინერალური წყლები რაღაცა მცირე მასშტაბით როგორ გადის უფრო მეტი დიდი ბრაუდენობით გაიტანოთ. აი ამაში დაეხმარეთ. ესე იგი გამოდის რომ ამერიკის ელჩი პირდაპირ რო უკვე და ამას მოყვა ძალიან დიდი რეზონანსი რომ პირდაპირ ღია თამობთ რომ ესე იგი უკვე კიდე ახალი პარტიები შეიკვდება თქვენ დაინახეთ რომ ნაცმოძრაობა როდესაც დაიშალა შე익ნა ახალი სატელიტები და სხვათა შორის აი მათი ერთი გენプロкуრორის მოადგილე იყო საყვარელიძე და სულაც ის ნაცმოძრაობა დასრულდა 2012 წელს თქვა რომ ჩვენ ახლა კი არ უნდა დავიშალოთო ჩვენ ახლა უნდა გავიშალოთო და მართლაც უყურეთ რა ხდება გაიშალდნენ ანუ ერთი ნაცმოძრაობის მაგივრაც შე익ვნა ეს ნაცმოძრაობა ევროპული პარტიო რომელიც არის გიგაბოკერიას პარტია ეს ლელო ეს დროა ელენე ხოშტარიას პარტია გირჩი, ერთი გირჩი, ორი ელისაშვილის პარტია, აა ჩემო ბატონო, კიდევ ეხლა მათ მიუერთდნენ ის პარტიები რომლებიც აქამდე არ იყვნენ მათ ორბიტაზე და პირიქით ლანძღავდნენ ამერიკელებს და ჯალალედის ეძეხდნენ სააკაშვის ეს არის ეს არის შალვანათელაშვილის პარტია ეს არის გუბასანიკიძე ისინიც უკვე მიუერთდნენ ამ კარმუშკას რომელიც არის ამერიკის ერთებული შტატების მიერ თებული ყოლა ხედავს რომ თუ კი შენ ებძვი ესე იგი იმ კულს რომელიც კულში საქართველოს მიგაიყვანს სამშიდობოზე მაშინ მიიღებ დაფინანსებას ამერიკელებისგან და ამიტომ იყო რომ ეხლა ყოფილი ოცლების დეპუტატები, რომლებიც გაقصულები იყვნენ და ცაცალი კაროში შევიდნენ, პარლამენტში ეს დიძი გურსეხება, ბესელიებს და კიდე ვიღაცებს, მე რა ეხლა ნახეთ აგერ რომელი მასში გადაშდნენ. თურმე რახანო ესე იგი მოსამართლეების თემა არ განიხილა ამ ხელისუფლების წარცეერად ამის გამო უნა ნაცების პანჩატურში უნდა აغمოჭდნენ. და ეხლა კიდე ალბათ შეიქდება ახალი პარტია, ეს ნიკამელიას პარტია, შეიქდება დინოლომჯარიას პარტია, შეიქნება კიდევ რაღაც ახალი გაერთიანებები და აი რაც აი გიენები მიესევიან რაღაცა იმ მათზე უფრო დიდ არსებას ის ეს გიენები დაესევია საქართველოს ხელისუფლების სამ შემთხვევაში საქართველოს დაესევია და ამ ეს ეს განცხადება გააკეთა კელი დეგნანმა აი ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. ამაზე მეტი ნიღაბი ჩამოყვნა, რა განა უნდა იყოს ხალხო? შულავერის კომიტეტებს დავაფინანსებთო. ოღონდ თქვენ ხელისუფლება ჩამოაგდეთო და ფული ჩვენზე იყოსო. რა? რამდენს გინდა იმდეს გადაგიხდითო? აი ამაზე მეტი რა განა უნდა ითქواس იმისათვის რომ ჩვენ მართლაც უკვე დავინახოთ თუ რა არის ამერიკის შეერთებული შტატები. მატფული არენანება თავيات აგენტურაზე, თავيات ნჯუებზე, თავენ პარტიებზე და ქართველი ხალხი მათგან დახმარებული ჯერ არავის არ უნახია არც ერთი საწარმო ამერიკის ეგიდით დიდ საწარმოზე მაგ საუბარი არავის არ უნდა ხია. პირიქით, საქართველოსთან არის აბავში, იმიტომ რომ იმ ცხელ წერტილებში ავღანეთში, ერახში, უამრავ იმ კონფლიქტის ზონაში, სადაც ეს ნატოს და აგრეთუ იმ სამშიდობო ძალები იყვნენ გაგზავნილი, ჩვენი შენაერتبه ის ისგვრიდნენ, ქართული ჯარისკაცები და თუ ამერიკელი ჯარისკაცი სიცოცხლე 1 მილიონად იყო შეფასებული, ქართული ჯარისკაცის გარდაცვალებაზე რაღაც კაპიკებს როგორ შეფსიქტიდნენ როგორც გარდაცვალებაზე ასევე თვითონ იქ ხელფაზე და ბევრ მაიქ ჯამთელობა შეწირა ამ ყველაფერს აი ამიტომ აი ეს არის ძიმე რეალობა ზირფასო ტელემაყურებლებო და ამიტომ აი ამაზე ეს უკვე საგანგაშოა ჩვენ რო ეხა მართლაც აი ნუ აი ესეთ ძიმე მდგომარეობაში არ ვიყოთ ეს ხალბატონი უნდა იქითს დაბარებული საგარო უწება და უნდა უთხრათ ერთი ვის დაფინანსებას აპირებთ თქვენ ვინ გეკითხებათ ესე ღიათ ადამიანმა თქواس რო ქვეყნის საშინაო საქმებში ვერევეთ ა პოლიტიკურ ძალებს დავაფინანსებთ გაგიგიათ ხალხო ესე ვინ როგორ როგორ ეხა თქვენ წარმოგიდგენიათ ეხა ალიევისთვის რო ეგეთი რამე გაებედა ვიღაცაცაც რომ ეთქვა რომ ჩვენ აზერბაიჯანში დავაფინანსებთ პოლიტიკურ პარტიებს რომლებიც იყვიან იბზოლებენ იქ პარლამენტში რომ მოვიდნენო ანეგრო გაეკეთებინათ ეგეთი განცხადება თურქეთში ერდოغان ისედაც უკვე აღრენილი არის და გაგიჟებული ამაგაძე და რა ვიცი საშინელ ეპიტეტებს ხმარობს ამერიკაზე საერთოდ შეიძლება ამერიკის საერთოდ დაეხურა იქ ერდოغانს და ანდრო გაებედა კიდე იმ ქვეყნების მიმართ რომლებსაც კიდე აქვს თავმოყარება შეერჩენილი. ევროპა დიდი ხანია ამერიკული რაღაცა კოლონიათიქცა და მათ ბძანებებს ასრულებს და უკვე ევროპა, ევროპა აღარ არის. ეს არის ფინია, ზაღლი, ევროპა, რომელსაც ეძაღლით რომ გადააუგდებ რაღაცა ძვას აი ესეთ მდგომარეობაშია დღეს ევროპა. აი არ ვიცი ძალიან საგანგაშო სიგნალია, ძალიან საგანგაშო სიგნალია, ამას რეაგირება ჭირდება. ესე იგი ყოველდღიურად ამერიკის შეერთებული შტატები ახორცielებს დარტყმებს ხელისუფლებაზე და ამ შემთხვევაში როდესაც ხელისუფლებაზე ახორცielებს ეძალი ქვეყანაზე თავდასხმა იმიტომ რომ მათ რატოა ხელისუფლებას რატო არ ურტყამენ იმიტომ რომ არ მოსწონთ ის კურსი რომელიც გვაქვს აღებული ჩვენ რომ არ ჩავერთოთ მეორე ფრონტის მიმართულებით არ გავხდოთ სხვათავა შორის საგარეო უცხების ხელმძღვანელმა დღეს და თურქეთისა თქვა რომ ჩვენ გვაიძულებენ მეორე ფრონტი გავხსნათ, აი ზუსტად გამახსედა რო არ ცოდოდა რომ ეს თურქეთის საგარეო უწყების წარმომადგენელი არის, მეღოდა რომ ეს ეს იყო ყარიბაშვილი. ანუ რა ის ტექსტითაც ლაპარაკობს ჩვენი ხელისუფლება, აი ზუსტად იგივე განცხადება გააკეთა დღეს თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა. თქვენ წარმოგიდგენთ ხალხო ესე იგი თურქეთზე მიდის დაწოლა რომ გახსნას მეორე ფრონტი აქ ვარიო პოლიტიკოსებიო რომლებიც ეთხოვენო რომ ჩვენო ესე არ უნდა ვიყოთო კაცო იმაშიო რაღაც დამკვირებლის იმაშიო რაღაც ამплуვაშიო რომელიღაცა مخારે უნდა ავირჩიოთო და ახლა იქ თურქეთში კარგად უწყი თქვენ რომ როგორ არის ანტირუსული განწყობილებები და მათ როგორ სურთ რომ აქეთკენ цамბობდნენ საქართველოსკენ მიმართულები ტყირი მისკენ წავიდნენ და მათ თავიანთი ამბიციები აქვს და თურქეთის ზეწოლა არის ასეთ და რა გიყვეს რომ ჩვენზე არის ამ ხელაზე ზეწოლა და ამიტომ მოსამართლეების დასაქცირების შემდგომ ევროპარლამენტარების რეზოლუციის შემდგომ ასევე იმ უამრავ ძალიან საშიში ტენდენციის რომელიც გვხვდება, ოდესაც ამ დემონსტრანტებმა დარბიეს პარლამენტში და გმირები უწოდა ამერიკის შექმნა და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა, აი უკვე აქამდეც იყო ნიღაბი ჩამოხსილი და ეხლა რაღაც ახას არ ვიძახი ჩვენ მაგრამ ფაქტი არის რომ ეს განცხადება რომ პოლიტიკურ ძალებს კიდე დავაფინანსებთო ეს იყო მართლა უკვე აი ბეჭედის დარტყმა იმისათვის რომ ოფიციალურად ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თქვა არ მოგასვენებთ სანამ არ ჩმოგაგdevkit სანამ არ გიტირებთ ყოფას აი ეს იყო მისი განცხადება და აქidan <imitation> გამომდიარეთ ჩვენ ეს კოლაფერი უნდა ავწრო დავწვნოთ და შესაბამისი დასკვნები უნდა გამოვიტანოთ